გავიგე ეს ამერიკა გამაგებინე 9 საათი თუ კანარი თუ 14 დღით წინ დღეს ეს არის ბანიოკის პასტისა და ფქვილის ნაზავი, გამომშრალი კრემეტებით და ჯამბოთი. რა ჯამბო? საღამოში ვასაც. არის ის გეკი და ის მეორე რა კაინაძვის ხე იყო, ისო იყო რა, რა იყო ხუჭუჭა, ცუცურაკი. სერიალი 10 წლის შემდეგ. მე როცა შენთან ერთად ვარ, ჩემთვის სამსახური არ არსებობს. 80-იანი სერია. მე ამათგან გამოვიყვანთ ფეს და ამაზე გადავალთ და იქნება გამოდის Y-ი, X-კვადრატზე, U-ის, I-ის. TV11-ის ეთერში.